შიშარა მამა ხართ, ექიმი ხართ და შიშარა მამა. ხო, ну შეიძლება ასე დავარქვათ, რომ შიშარა მამა ვარ, იმიტომ რომ რისკებს ხედავ ყველგან და ყოველთვის. და ეს ალბათ ცოტა ჰიპერტროფირებული მაქვს ეს მომენტიც. მაგრამ ну რაღაცნაირად კი მაქვს ეს განცდა, რომ ბევრი რისკია ბავშვებთან დაკავშირებით ნამდვილად. შემიძლია ვთქვა. და როგორ გამოხატულა თქვენ შვილებთან მიმართებაში ბატონო? ამას წინათ ბოდიში ბარი გეტყვით, რატო ჩაგეკითხეთ. ვახო მეგრელიშვილი ყავდა გირჩის ვახო, რომელიც ექიმია, ქირურგი იყო თავის დროზე. ჩემი შვილებისთვის ნებსის გაკეთებაც კი არ შემეძლო, მიუხედავად იმისა, რომ პრაქტიკოსი ექიმი იყო. ხო, ну ეს ექიმების ზოგადად ერთ-ერთი სუსტი წერტილია მოუწყვლადი, იმიტომ რომ თეორიაშიც და პრაქტიკაშიც ვართ ხოლმე მაგრები, როცა ეს აი ემოციური მდგენელი არ შემოდის საკუთარი ოჯახის წევრების მიმართ. ეს არ ნიშნავს იმას, რომ გულგრილები ვართ სხვა ადამიანების მიმართ, მაგრამ როცა ეს პროფესიული მოვალეობა იკვეთება იმ ემოციურ დატვირთვასთან, ოჯახის წევრს უკავშირდება, რა თქმა უნდა, ძალიან რთულია, რომ რაღაცნაირად დისტანცირებული დარჩე ამ ემოციისგან ყოველთვის. ეს ობიექტური სირთულეა.